საბერძნეთში პოლიციასა და ულტრანაციონალისტებს შორის შეტაკება მოხდა. ათენიდან 200 კილომეტრი დაშორებულ ქალაქ პატრაში ასობით ადამიანმა მიტოვებული ქარხნის შენობაში სცადა შეღწევა, სადაც იმიგრანტები აფარებენ თავს. ამბოხებულები ავღანელი იმიგრანტის მიერ 29 წლის ადგილობრივი მცხოვრების კვლობას აპროტესტებდნენ და იმიგრანტებისგან ქვეყნის დატოვებას მოითხოვდნენ. შენობაში შესვლის საშუალება მათ პოლიციამ არ მისცა. შეტაკებების შედეგად რამდენიმე ადამიანი დაშავდა. სამართალ დამცველებმა 6 აქტივისტი დააპატიმრეს. ეგვიპტეში ჰოსნი მუბარაკის მმართველობის შემდეგ პირველი თავისუფალი საპრეზიდენტო არჩევნები მიმდინარეობს. პრეზიდენტობისთვის 12 კანდიდატი იბრძვის. წინასწარი გამოკითხვით უპირატესობას არც ერთი კანდიდატი არ ფლობს. ქვეყანაში სულ 50 მილიონი ამომრჩეველია დარეგისტრირებული. ხმის მიცემის პროცესი ორ დღეს გაგრძელდება იმ შემთხვევაში, თუ ვერც ერთი კანდიდატი ვერ გადალახავს 50%-იან ზღვარს. ივნისის შუა რიცხვებში არჩევნების მეორე ტური გაიმართება. ბაღდადში ირანის ბირთვულ პროგრამასთან დაკავშირებით ოფიციალურ თეირანსა და ექსელს შორის მოლაპარაკება მიმდინარეობს. შეერთებული შტატების, დიდი ბრიტანეთის, საფრანგეთის, ჩინეთის, გერმანიისა და რუსეთის წარმომადგენლები კიდევ ერთხელ შეეცდებიან დაარწმუნონ ირანი ითანამშრომლოს საერთაშორისო საზოგადოებასთან და უარი თქვას ბირთვულ პროგრამაზე. დასავლეთის ქვეყნების შიშობა, რომ ირანი ატომური იარაღს აწარმოებს, თეირანი კი ირწმუნება, რომ ბირთვულ ტექნოლოგიებს მხოლოდ ელექტროენერგიის საწარმოებლად იყენებს. თეირანსა და ბაქოს შორის ურთიერთობა იძაბება. ორივე ქვეყანა ერთმანეთს შიდა საქმეებში ჩარევაში ადანაშაულებს. ირანის გაღიზიანება ბაქოში მიმდინარე ევროვიზიის კონკურსსა და გასულ კვირას გამართულ ანტი-ირანულ დემონსტრაციას მოყვა. საპასუხოდ თეირანმა აზერბაიჯანიდან ელჩი გაიწვია. თეირანსა და ბაქოს შორის დიპლომატიური ურთიერთობების დაძაბვასთან დაკავშირებით აზერბაიჯანის საგარეო საქმეთა სამინისტროში საგანგებო პრესკონფერენცია მოეწყო. Our ambassador in Tehran was told by Iran's foreign Teheranში ჩვენს ელჩს ირანის საგარეო საქმეთა სამინისტროში განუცხადეს, რომ ბაქოდან ელჩი კონსულტაციებისთვის გაიწვიეს და სერიოზული არაფერი ხდება, მაგრამ აქ ირანის საელჩოში სულ სხვა ინფორმაციას ავრცელებენ. აქ ამბობენ, რომ გაწვევა გარკვეულ საკითხებზე აზერბაიჯანის პოზიციის საპასუხოდ მოხდა. ირანის გაღიზიანება 11 მაისს ბაქოში საელჩოსთან გამართული აქციის დროს ქვეყნის პრეზიდენტისა და სულიერი ლიდერის შეურაცხყოფილმა ლოზუნგებმა გამოიწვია. თეირანი ბოლო დროს აზერბაიჯანს ანტიისლამურ ქმედებებში ადანაშაულებს. ბაქოში ევროვიზიის გამართვა უკმაყოფილების ერთ-ერთი მთავარი მიზეზია. ოფიციალური ბაქო მეზობელ ქვეყანას პატივისცემისკენ მოუწოდებს. აზერბაიჯანის საგარეო პოლიტიკა მეზობელი ქვეყნების მიმართ ურთიერთ პატივისცემასა და შიდა საქმეებში ჩაურევლობას ითვალისწინებს. ჩვენს მეზობლებს დიდ პატივისცემ და იმავეს ვითხოვთ მათგანაც. ექსპერტებს მიაჩნიათ, რომ ორ ქვეყანას შორის, რომელთაც ერთნაირი რელიგია და განსხვავებული პოლიტიკური სისტემები აქვთ, დაძაბულობის მიზეზი უფრო ფართო დიპლომატიურ კონტექსტში უნდა განიხილებოდეს. ირანს არ ჯერა, რომ აზერბაიჯანი თავის ტერიტორიას მათ წინააღმდეგ არ გამოიყენებს. მათ ასევე კარგად ესმით, რომ ჩვენს ქვეყანას თვითონ ვერ აკონტროლებენ. ამიტომაც ცდილობენ, აზერბაიჯანი რუსეთის ქოლგის ქვეშ მოაქციონ და დასავლეთ ჩამოაშორონ. ირანი აზერბაიჯანს ირანელი ბირთვული მეცნიერის კვლელობაში ისრაელთან თანამშრომლობაში ადანაშაულებს. აზერბაიჯანმა კი ისრაელის ელჩზე თავდასხმა შეეჭმიტანილი რამდენიმე ირანელი დააკავა.